ის სპორტსმენი რომ ის ძალოვანი, ისაო ჰომო საპიენსი მიწოდესო. ხალხნო, ნუ გადამირიეთ 40,000 წერია ჰომო საპიენსები ვარ. აღა შეიძლება ტალახაძე ჰომო ერექტუსია, ანუ წელგამართული ადამიანი იმღელა ჯილდოები მიიღო, მაგრამ ხო, ახლა ხომ იხდით ახლა რაშია? საქმე. ისა ის ვიღაცა მარიამ ლაშხი არც იცოდა ნახევარმა საქართველომ, ისა 4 თვის წინ უწოდებიათ მისთვის მონა. ხო და ახლა გამოჩნდა თურმე ეწყინა რომ მონა უწოდეს და ეტყობა deep state-ის ანტენა არ მუშაობდა და სიგნალი 4 თვით გვიან მიიღო. როდესაც ქვეყანაში გამეფებულია უკანონობა და უსამართლობა, ეს გვეხება ყველას. ეს არის სტიქიურ უბედურებასავით. სამაგალითოდ სჯის რეჟიმი ამ პატრიოტ ადამიანებს, რათა ჩვენ შევშინდეთ. თავმოყვარე და ნამდვილი მოსამართლე ამაზე არ წავა. თავის მანტიას და თავის, ესე ვთქვათ, ღირსებას არ შელახავს და ძირითადად ისეთებს პოულობენ, ვინც ყველაფერზე ხელის მომწერია, ვინც გარიგების და ფულის სანაცვლოდ ასეთ სამარცხვინო რაღაცეებს აკეთებთ. მოვადროთ, თქვენც გაგასამართლებთ. იცოდეთ, თქვენც გასამართლდებით. ისე სხვათა შორის ბაბუა ჩემი უფრო კარგად უტყამდა ჩაქუჩ, ვიდრე ეს ეგრეთ წოდებული მოსამართლეები.